საიდუმლო გერმანიის სტრუქტურები აღარ ემორჩილებოდნენ ინგლისის დიად ლოჟას. ანგლო-საქსურმა შავმა არისტოკრატიამ გერმანელებისგან გამოწვევა მიიღო სწორედ იმ დონეზე, რასაც მსოფლიო მართვისა და შეთანხმების ზენაციონალური სტრუქტურები ჰქვია. დედოფალი ვიქტორიას საგარეო საქმეთა მინისტრის პალმერსტონის პოლიტიკურ ფორმულას ევროპის კონტინენტზე უნდა იყოს თავისუფლება და ქაოსი, ხოლო ინგლისში მშვიდობა და სტაბილურობა გერმანელთა მხრიდან საფრთხე დაემუქრა. მასონობა უკვე ისე აღარ მუშაობდა, როგორც ეს ანგლო-საქსურ შავ არისტოკრატიას სურდა. ამიტომაც სულ მალე გერმანელების გამოწვევას შავმა არისტოკრატიამ პასუხი გასცა. ბრიტანელებმა დაიწყეს გერმანელების როგორც კონკურენტების ჩამოშორება ორი ასპექტით. პირველი ეს იყო სახელმწიფოებრივი ხაზი, მეორე კი ფარული ძალაუფლება. მე-19 საუკუნის მიწურულს ინგლისში დახურული საზოგადოება ჩვენ იგივე ჯგუფი ჩამოყალიბდა, რომლის სულის ჩამდგმელები იყვნენ ჯონ სესილ როტსი, უილიამ თომას სტედი და ალფრედ მილნერი. სესილ როტსმა 1888 წელს სამხრეთ აფრიკაში ალმასების კომპანია დებირსი დააფუძნა. მის საპატივცემულოდ როდეზიის სახელი მიენიჭა ერთ-ერთ აფრიკულ სახელმწიფოს, ეხლანდელი ზიმბაბვე. თომას სტედი ჟურნალისტი, სპირიტუალისტი და ბრიტანელი მზვერავი იყო. ალფრედ მილნერი ბრიტანეთის სახელმწიფო მოღვაწე, ანგლო-ბურთა ომში მნიშვნელოვან როლს თამაშობდა. ასევე იყო პრემიერ-მინისტრ ლოიდ ჯორჯის სამხედრო კაბინეტის უმნიშვნელოვანესი ფიგურა. საზოგადოება ჯგუფის მთავარი მიზანი ორი ნაწილისგან შედგებოდა. პირველი, ბრიტანეთისა და ამერიკის შეერთებული შტატების ელიტების გაერთიანება ებრაული კაპიტალის გამოყენებით და ორივე სახელმწიფოში ფინანსების მკაცრ კონტროლზე აყვანა. 1901 წლიდან დედოფალი ვიქტორიას გარდაცვალების შემდეგ შესაძლებელი გახდა მდიდარი ებრაელების კაპიტალის მასიურად საქმეში ჩართვა. ასევე მათი ოჯახის წევრებს ნება დაერთოთ ეკორწინათ ელიტის წარმომადგენლებზე და მაღალი საზოგადოების სრულუფლებიანი წევრები გამختარიყვნენ, ისე როგორც ეს თავის დროზე ნათანაელ როჩილდის შემთხვევაში მოხდა. მიზნის მეორე ნაწილი კი იყო გერმანიის, რუსეთის, ავსტრია-უნგრეთისა და ოსმალეთის იმპერიების განადგურება. ამისთვის კი საჭირო იყო მსოფლიო ომი და მისი მამოძრავებელი ძალა, ზენაციონალური სუბიექტი, ფედერალური სარეზერვო სისტემა, რომელიც მსოფლიო ახალი გადანაწილების მხარეებს დააფინანსებდა. სანამ ფედერალური სარეზერვო სისტემის შესახებ დავიწყებდე საუბარს, მინდა მოიყვანო ანგლო-საქსური დახურული საზოგადოების ჯგუფის ლიდერის ჯონ სესილ როტსის ძალზე საყურადღებო მოსაზრება გლობალური პოლიტიკის შესახებ. როტსი ამბობდა, მთელ აფრიკის კონტინენტზე უნდა მოხდეს ბრიტანელი კოლონისტების ჩასახლება. ასევე ჩასახლება უნდა მოხდეს წმინდა მიწაზე, ეფრატის ველზე, კიპრისა და კრეტის კუნძულებზე, მთელ სამხრეთ ამერიკაში, წყნარი ოკეანის კუნძულებზე, მალაიზიის არქიპელაგში, ჩინეთის სანაპიროზე და იაპონიაში. ასევე უნდა მოხდეს ამერიკის შეერთებული შტატების დაბრუნება ბრიტანეთის იმპერიაში და განხორციელდეს მსოფლიო იმპერიის შექმნა გლობალური იმპერიული პარლამენტით. რაც შეეხება ფედერალურ სარეზერვო სისტემას, დასაწყისშივე უნდა აღვნიშნო, რომ ფედერალური სარეზერვო სისტემა, იგივე
ფედერალური რეზერვი არის ამერიკულ-ინგლისური ოლიგარქიული კლანების გაერთიანების პროდუქტი და ის კონკრეტული ფინანსური ელიტის კერძო ბანკს წარმოადგენს, რომლის 20%-ს ამერიკის შეერთებული შტატების ხელისუფლება ფლობს. თვითონ ამერიკის შეერთებული შტატები კი უბრალოდ გეოგრაფიული მცნებაა, აბრევიატურა, სადაც პოლიტიკური მართვის სადავეები ფინანსური ინტერნაციონალის ხელშია. თავის მხრივ ეს ფინანსური ინტერნაციონალი ანგლო-ამერიკული, გერმანული და ებრაული წარმოშობის კლანებისგან შედგება. 1791 წელს ინგლისელებთან საომარ მდგომარეობაში მყოფმა კონტინენტალურმა კონგრესმა პენსილვანიის შტატის სენატორსა და ფინანსისტს რობერტ მორის ჩრდილო-ამერიკული ბანკის, იგივე ამერიკის პირველი ბანკის შექმნა დაავალა. პირველი ამერიკული ბანკი იყო კერძო ბანკი, რომლის 80%-საც ფინანსური კლანები ფლობდნენ. ეს ბანკი ამერიკის შეერთებული შტატების ხელისუფლებას სესხებს აძლევდა. თომას ჯეფერსონი და ჯეიმს მედისონი ბანკის შექმნის იდეას ეწინააღმდეგებოდნენ, ვინაიდან ბანკის მეპატრონეები როთშილდების ინტერესების გამტარებლები იყვნენ. ამ თემასთან დაკავშირებით საინტერესოა თომას ჯეფერსონისა და ამერიკის შეერთებული შტატების პირველი ფინანსთა მინისტრის ალექსანდრე ჰამილტონის პოლემიკა. აქვე უნდა აღვნიშნო, რომ ალექსანდრე ჰამილტონი როთშილდების კაცი იყო და მისი შთამომავლები, ამერიკელი უდიდესი ბანკირები მორგანები, ასევე როთშილდების პარტნიორები იყვნენ. ამერიკის შეერთებული შტატების მესამე პრეზიდენტი თომას ჯეფერსონი წერდა: თუ ამერიკელი ხალხი ოდესღაც ნებას დართავს კერძო ბანკებს ქვეყანაში გააკონტროლონ ვალუტის გამოშვება, დასაწყისში ინფლაციის საშუალებით და შემდგომ დიფლაციით, ეს კერძო ბანკები და კორპორაციები, რომლებიც ბანკების გარშემო წამოიზრდებიან, ადამიანებს საკუთრებას წაართმევენ და პროცესი გაგრძელდება მანამ, სანამ მათი შვილები საკუთარ კარ მიდამოსა და სახლის გარეშე დარჩებიან იმ მიწაზე, რომელიც მათმა მამა პაპებმა დაიპყრეს. თომას ჯეფერსონმა თავის წერილზე ჰამილტონისგან, როგორც ფინანსური კლანების ინტერესების დამცველისგან, შემდეგი პასუხი მიიღო: ის საზოგადოება არ იქნება წარმატებული, რომელიც მდიდარი პირების პროცენტსა და კრედიტს არ გაერთიანებს სახელმწიფოსთან. აი, როგორია ოლიგარქიული აზროვნების ჭეშმარიტი პარადიგმა. დამფუძნებელი მამების წინააღმდეგობის მიუხედავად, 1791 წელს ამერიკის პირველმა ბანკმა მაინც დაიწყო ფუნქციონირება. მეოთხე პრეზიდენტმა ჯეიმს მედისონმა 1811 წელს ამერიკის პირველი ბანკი გააუქმა, რის გამოც ნათან როთშილდისგან მუქარა მიიღო და მართლაც 1812 წელს ინგლისმა ამერიკის შეერთებული შტატების წინააღმდეგ საომარი მოქმედებები დაიწყო, რასაც დამოუკიდებლობისთვის მეორე ომი ეწოდა. ანგლო-საქსური ფინანსურ-საბანკო კლანების წნეხის ქვეშ 1816 წელს ამერიკის მეორე ბანკის ფუნქციონერებისთვის ლიცენზია გაიცა. ამ ბანკის წილის მფლობელები როთშილდები იყვნენ. რიგით მეშვიდე პრეზიდენტმა ენდრიუ ჯექსონმა 1832 წელს ამერიკის მეორე ბანკის ლიცენზიის გაგრძელებას ვეტო დაადო და 1834 წლის 4 ივლისს კონგრესმა ბანკის ლიცენზია გააუქმა. 1835 წელს პრეზიდენტ ჯექსონის მკვლელობის მცდელობა ვინმე ლოურენს ჰქონდა.
იმავე წელს პრეზიდენტმა ჯექსონმა სრულად გადაიხადა ამერიკის მეორე ბანკის ვალი. პრეზიდენტი ამაყობდა იმით, რომ მან ამერიკის მეორე ბანკის მოკლა შეძლო. როჩილდების ბიოგრაფიის სანქცირებული წიგნის ავტორი ჯონ რივარსი წერს, რომ ამერიკის მეორე ბანკის ლიცენზიის გაუქმების შემდეგ როჩილდებმა ამერიკის შეერთებული შტატებში მიავლინეს ვინმე ავგუსტ ბელმონტი, რომელმაც ფინანსური პანიკის დათესვის მიზნით დიდი რაოდენობით სახელმწიფო ობლიგაციების შესყიდვა განახორციელა. 1857 წელს ლონდონში შეხვედრა შედგა, რომელზედაც საერთაშორისო საბანკო სინდიკატმა მიიღო გადაწყვეტილება იმის შესახებ, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში სამხრეთი უნდა დაპირისპირებოდა ჩრდილოეთს. ჩრდილოეთსა და სამხრეთს შორის ომი ფაქტიურად 1837 წლიდან დაიწყო, რაც მეორე ბანკის ლიცენზიის გაუქმებასა და პანიკის დათესვას მოჰყვა. 1854 წელს ჯორჯ ბაკლის მიერ შექმნილი დახურული საზოგადოება ოქროს წრის რაინდები ამერიკაში სამოქალაქო ომის მომზადების მთავარი ინსპირატორი გახდა. 1861-64 წლების ამერიკის შეერთებული შტატების სამოქალაქო ომის მთავარი მიზეზი რასაკურველია პრეზიდენტ აბრაჰამ ლინკოლნის ფინანსური პოლიტიკა იყო, რომელიც მსოფლიო პოლიტიკურ ფინანსურ საბანკო ელიტისთვის კატეგორიულად მიუღებელი აღმოჩნდა. საქმე იმაშია, რომ ლინკოლნის მთავრობამ დაბეჭდა ფული, ეგრეთ წოდებული მწვანე ზურგები და გადავიდა ბიმეტალურ სისტემაზე. ანუ ამერიკის შეერთებულ შტატებში ქაღალდის ფული უზრუნველყოფილი გახდა არა მარტო ოქროთი, არამედ ვერცხლითაც. ამერიკაში არსებულ ვერცხლის დიდ მარაგს კი საბანკო სინდიკატი ვერ აკონტროლებდა. ამიტომაც მათთვის დაუშვებელი იყო ბიმეტალური სისტემა. დასავლეთის ელიტამ იცოდა, რომ თუ ლინკოლნის დამოუკიდებელი ფინანსური პოლიტიკა თავის ლოგიკურ დასასრულამდე მივიდოდა, მაშინ ამერიკის შეერთებული შტატები ყველა საგარეო ვალს გადაიხდიდა. გაუჩნდებოდა ვაჭრობისთვის აუცილებელი საჭირო სახსრები და მსოფლიოში უმდიდრესი და უძლიერესი სახელმწიფო გახდებოდა. 1865 წელს საბანკო სინდიკატის მიერ დაქირავებულმა მკვლელმა ჯონ უილკს ბუტმა იარაღის გასროლით პრეზიდენტი ლინკოლნი მოკლა. 1872 წელს ბანკმა ინგლისმა ამერიკის შეერთებულ შტატებში ვინმე მისტერ სეიტი მიავლინა. სეიტმა მოისყიდა ამერიკელი პოლიტიკოსები და ერთ წელიწადში კონგრესმა ფულის ბრუნვიდან ვერცხლის ამოღების შესახებ კანონი მიიღო. ლინკოლნის მკვლელობიდან 8 წლის შემდეგ დოლარი ისევ ოქროს სტანდარტზე გადავიდა. მსოფლიო პოლიტიკურ ფინანსური ელიტის გადაწყვეტილებით 1867 წელს ამერიკის შეერთებული შტატების ტერიტორიაზე შეიქმნა კუნი ლოიბი და კომპანია, რომლის დამფუძნებლებიც იყვნენ აბრაჰამ კუნი და სოლომონ ლოიბი. 1870 წელს ფუძდება როკფელერების სტანდარტ ოილი. 1870 წელსვე მორგანების ჯგუფი. 1873 წელს ამერიკის შეერთებულ შტატებში როჩილდების პარტნიორი იაკობ შიფი ჩადის და ხდება კუნი ლოიბი და კომპანიის ბანკის პარტნიორი და ასევე ვესტერნ უნიონის და ინვესტინგ ჰაუსის მეწილე. 1882 წელს ფუძდება სტანდარტ ოილ ტრასტი. 1888 წელს
როკფელერები და როჩილდები აფუძნებენ ანგლო-ამერიკულ ოილ კომპანიას. 1892 წელს დაიწერა ეგრეთ წოდებული ბანკირების მანიფესტი, რომლის მიხედვითაც რესპუბლიკური პარტია პასუხისმგებელი ხდებოდა პროტექციონიზმზე, ხოლო დემოკრატიული პარტია ტარიფებზე. ამ გზით მოხდებოდა ელექტორატის გაყოფა, მანიპულაცია და სრულ გაუგებრობაში ყოფნა. ამ დოკუმენტის რეალურობა 1934 წელს დამტკიცდა, როცა კონგრესმა ეს ამბავი სააშკარაოდ გამოიტანა. 1902 წელს ამერიკის შეერთებულ შტატებში ჩადიან პოლ და ფელიქს ვარბურგები. 1903 წელს იწყება საბირჟო პანიკა. 1907 წელს მორგანების ხელმძღვანელობით საბანკო კლასტერი ხელოვნურად ქმნის პანიკას და ითხოვს ცენტრალური ბანკის შექმნას. 1908 წელს იწერება სპეციალური ფედერალური კანონი, რომლის მიხედვითაც შეიქმნა ფულის მიმოქცევის ბრუნვის ნაციონალური კომისია და მისი თავმჯდომარე გახდა ჯონ როკფელერ უმცროსის სიმამრი, სენატორი როდ აილენდიდან, რესპუბლიკელი ნელსონ ოლდრიჯი. ამგვარად, ახალი ცენტრალური ბანკის შესაქმნელად ნიადაგი უკვე მომზადებული იყო. 1910 წლის 22 ნოემბერს ჯორჯიის შტატის კუნძულ ჯეკილზე, სასტუმრო სანადირო კლუბში, მსოფლიო ფინანსური ელიტის ორგანიზებით საიდუმლო შეხვედრა შედგა, რომელზედაც ახალი ცენტრალური ბანკის დაფუძნებას ჩაეყარა საფუძველი. შეხვედრის ერთ-ერთი ორგანიზატორის პოლ მორტის ვარბურგის წინადადებით ახალ ცენტრალურ ბანკს სახელად დაარქვეს ფედერალური სარეზერვო სისტემა, იგივე ფედერალური რეზერვი. ფედერალური რეზერვი იყო და არის ცენტრალური ბანკი, რომლის 80%-ს ფლობენ კერძო პირები, ხოლო 20%-ს ამერიკის შეერთებული შტატების ხელისუფლება. მომავალ მსოფლიო საფინანსო მონსტრს სახელად ფედერალური სარეზერვო სისტემა იმიტომ შეურჩიეს, რომ მას მოსახლეობაში ამერიკის პირველ და მეორე ბანკებთან ასოცირება არ გამოეწვია. ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქეებს ჯერ კიდევ კარგად ახსოვდათ პირველ და მეორე ბანკებთან და საბანკო ფუნქციონირებისთვის გასაცემ ლიცენზიებთან დაკავშირებული მოვლენები, რომლებიც პრეზიდენტებზე თავდასხმებით და მათი ლიკვიდაციებითაც კი სრულდებოდა. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტების მკვლელობების შესახებ ფედერალური რეზერვის შექმნის ისტორიის შემდეგ ვისაუბრებ. მაშასე საიდუმლო შეხვედრას ესწრებოდნენ ამერიკის შეერთებული შტატების სენატში მონეტარული კომისიის თავმჯდომარე სენატორი ნელსონ ოლდრიჯი, პოლ მორტის ვარბურგი, რომელიც კუნი ლოიბი და კომპანიას წარმოადგენდა, აბრაჰამ პლატ ენდრიუ, ამერიკის შეერთებული შტატების ხაზინის მდივნის მოადგილე, ფრენკ ა ვანდერლიპი, ფინანსისტი, ჯონ პირპორტ მორგანის სიტი ბანკის ვიცე-პრეზიდენტი, ბენჯამინ სტრონგი, მორგან ტრასტ კომპანიის ვიცე-პრეზიდენტი. 1914-28 წლებში სტრონგი ფედერალური რეზერვის დირექტორი იყო. მან ბანკ ინგლისის მმართველ მონტეგიო ნორმანთან ტანდემში მსოფლიო საერთაშორისო ფინანსების სისტემის შექმნას ჩაუყარა საფუძველი. ჩარლზ დევიდ ნორტონი, ნიუ-იორკის პირველი ნაციონალური ბანკის პრეზიდენტი, ედუარდ ჰაუზი, ცნობილი როგორც პოლკოვნიკი ჰაუზი, პრეზიდენტ ვუდრო ვილსონის მრჩეველი და მეგობარი, ჰენრი დევიდსონი, ჯონ პირპორტ მორგანი და კომპანიას წარმოადგენდა. ჯონ პირპორტ მორგანი თავის მხრივ
როჩილდების უმცროსი პარტნიორი იყო. მან თავის დროს როკფელერების სტანდარტ ოილი და კარნეგის მეტალურგია დააფინანსა. ფედერალური რეზერვის შექმნას დიდი გავლენის მქონე რამდენიმე ამერიკული კლანის წარმომადგენელი ეწინააღმდეგებოდა. მათ შორის გამორჩეულები იყვნენ ჯონ ჯეიკობს ასტორი, ბენჟამინ ჰუგენჰეიმი და ისიდორე სტრაუსი. ისინი 1912 წლის 15 აპრილს დაიღუპნენ, როცა ტიტანიკი ჩაეძირა. რატომღაც სამივე ერთდროულად გემ ტიტანიკზე აღმოჩნდნენ. კუნძულ ჯეკილზე შეხვედრის შემდეგ სენატორმა ოლდრიჯმა ფედერალური სარეზერვო სისტემის დაფუძნების ლობირება დაიწყო და 1913 წლის 23 დეკემბერს ამერიკის შეერთებული შტატების სენატმა ფედერალური სარეზერვო სისტემისთვის კანონი მიიღო. მიღებულ კანონს პრეზიდენტმა ვუდრო ვილსონმაც დაუჭირა მხარი. პატრონებმა ვილსონს სამსახური დაუფასეს და მისი გამოსახულებით $100,000 ბანკნოტი დაბიჭდეს. ფედერალური რეზერვის კანონის მიღებას რამდენიმე კონგრესმენმა წინააღმდეგობა გაუწია. მათ შორის იყო რესპუბლიკელი ჩარლზ ლინდბერგი. მან შემდეგი სიტყვებით მიმართა კანონმდებლებს. ეს კანონი ქმნის დედამიწაზე ყველაზე დიდ მონოპოლიას. პრეზიდენტ ვუდრო ვილსონის მიერ რატიფიცირებული კანონი იძლევა ფულის ძალაუფლების, უხილავი ხელისუფლების ლეგალიზაციას. ადამიანები ამაში მალე ვერ გაერკვევიან. განკითხვის დღე მხოლოდ რამდენიმე წლით გადაიწევს. ამ კანონით ამერიკის შეერთებული შტატების ისტორიაში საკანონმდებლო ორგანოს მიერ უმძიმესი დანაშაულის რეალიზაცია მოხდება. კონგრესმენი ჩარლზ ლინდბერგის მიმართვიდან 100 წელი გავიდა. ვნახოთ ეხლა რას წერს ფედერალური სარეზერვო სისტემის შესახებ დღევანდელი პრეზიდენტი დონალდ ტრამპი. ფედერალური სარეზერვო სისტემა არც კი გახლავთ ფედერალური ხელისუფლების ნაწილი. ეს არის კერძო ბანკი, რომელიც 100 წლის წინ უოლ-სტრიტის გავლენიანი ლობისტების მიერ შეიქმნა. ფედერალურმა რეზერვმა ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო ფინანსური სისტემა უზარმაზარი ვალი დაასაჩუქრა, რომელიც ხრავს ამერიკას, როგორც კიბო. ამასთანავე ფედერალური რეზერვის ჩინოვნიკებს არავითარი ვალდებულება არ გააჩნიათ ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქეების მიმართ. ფედერალური რეზერვის გაჩენასთან ერთად შემოღებულ იქნა სრულიად გაუგებარი საშემოსავლო გადასახადის მცნება. ფედერალურ რეზერვამდე ამერიკის შეერთებული შტატების თითოეული მოქალაქის ვალი $12 იყო. დღეს კი ვალი $160,000 სცილდება. მსოფლიო საფინანსო ელიტის მიერ ფედერალური რეზერვის შექმნა გახლდათ უდიდესი აფერა, რომლის საშუალებითაც მომავალში შესაძლებელი გახდებოდა უმაღლესი ფინანსური წრეების მხრიდან მთელ დედამიწაზე ფულზე კონტროლი დამყარებულიყო. ანუ ამერიკის შეერთებულ შტატებში ფულის ბეჭვდის პროცესი მთავრობისგან სრულიად დამოუკიდებლად მოხდებოდა. ესე იგი, მსოფლიო ფინანსური კლასტერისთვის დაიწყებოდა ჰაერიდან ფულის შოვნა. ხელოვნურად დარეგულირდებოდა სხვადასხვა სახელმწიფოებისთვის ეკონომიკის ზრდა თუ ვარდნა, იმის და მიხედვით, თუ რამდენ ფულს დაბეჭდავდა და გასცემდა ფედერალური სარეზერვო სისტემა. როგორც გვახსოვს, ამგვარი სქემა ინგლისში უკვე 1694 წლიდან მუშაობდა. ინგლისურ ენოვანი სამყაროს პოლიტიკურ ფინანსურ ელიტას მსოფლიო ბატონობისთვის სჭირდებოდა ევროპის სხვადასხვა სახელმწიფოში
არსებული დამოუკიდებელი საემისიო ცენტრების დანგრევა და მათ ვალუტაზე ჰეგემონიის მოპოვება. ამის შემდეგ ფედერალური რეზერვი და ინგლისის ბანკი ერთხმად ყველას დაუკითხავად მისი მესაკუთრეებისთვის საჭირო რაოდენობის ფულს დაბეჭდავდნენ და ამით მსოფლიო ეკონომიკას დაეპატრონებოდნენ. ამ საფინანსო სისტემის მთავარი ამოცანა დიდი სესხების გაცემა გახლავთ. ყველაზე დიდი სესხები კი ომის დროს გაიცემა. ამიტომაც ფედერალური სარეზერვო სისტემა პირველი და მეორე მსოფლიო ომების, ასევე სხვადასხვა ლოკალური ომების ერთ-ერთი მთავარი ინსპირატორი იყო.